Qarlis rayonis sopel Shildashshi sazogadoebrivi tsentri ashendeba iustitsiis ministris Tia Tsulukianis ganzxadebit tsentris mshenebloba ianvris bolos daiqeba. Dgheisatvis sakartvelos mashtabit 17 sazogadoebrivi tsentri funktsionirebs. Nino Chorgoliani giambobt. Qarlis rayonis sopel Shildashshi servisebis ganvitarebis saagentos sazogadoebrivi tsentri ashendeba. Iustitsiis ministris Tia Tsulukianis ganzxadebit tsentris mshenebloba ianvris bolos daiqeba. Sazogadoebriv tsentrshi adgilobriv mosakhleobas sashualeba ekneba საჯარო და კერძო სექტორის 200-ზე მეტი სერვისით ისარგებლოს. იუსტიციის მინისტრის ინიციატივას დადებითად აფასებს სოფელ შილდის მოსახლეობა. კი როგორ ამიტომ დღესაც ვიყავი მე ყავდა ხალხი აქინა ყვარეს საყვანი იუსტიციის ზახში და ეხლა რაც ადგილზე იქნება უფრო უკეთესი იქნება რა თქმა უნდა. ყველასთვის გამოსადეგია რაც ახლო იქნება ყველაფერი. Mais magalitat maaksi sidero iqos. Iqos. Miwesalmebi da albat ravi, albat mraval adamias da ravi, visat ginashe ekitobs albat tadakhma ikneba, vin ikneba magaze pretenzia gamotkvas rame. Autsilevlet saqiru aris ginsales. Autsilevlet, imitoro qovqela sara ak is dro da sashualeba qvela miaros. Nu, ekhla sashualebas da imes ki gamonakhavin, mara adgilze roa qvel maits ekjobi ekho. Arari autsilebeli ro erti patara tsnobis gudize rayonshi viaro chven. Kho. Kargi da autsilebeli aris ek. Რა თქმა უნდა, პრობლემები მოგვარდება იმასთან, რომ ესე იგი ხარჯებთან არის დაკავშირებული, ხომ გითხარით, ესე იგი გზა თანხასთან არის დაკავშირებული და რა თქმა უნდა, რომ ეს კარგი იქნება ყველასთვის და სოფლისთვის და ჩვენთვისაც ყველასთვის. მე მაქვს მაგალითად შეხება მასთან და მე ხშირად წეში ერთხელ მაიც მიწევს დასვლა. ხო და ძალიან კარგი იქნება. შენობაში იმუშავებს უფასო ინტერნეტი, კომპიუტერები და ვიდეო კონფერენციის აპარატურა. ცენტრში განთავსდება გამგებლის წარმომადგენლის ოფისიც. საზოგადოებრივი ცენტრების მიზანი სოფლის მოსახლეობისათვის ხარისხიანი მომსახურების მიწოდება და ადგილობრივი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. აღნიშნულ ინიციატივაზე საუბრობს სოფელ შილდის ტერიტორიული ორგანოს სპეციალისტი. დავიდე და ძალიან გამიხარდა ეს პროექტი, რომელიც ჩადებული აქვს ჩვენს მთავრობას. რა თქმა უნდა, ეს დიდად წაადგენს ჩვენს მოსახლეობას, იმიტომ რომ არის გარკვეული ფენა მოხუცები დაუშვათ, იგივე გარკვეული ფენა ვისაც უბრალოდ მგზავრობის წასასვლელი ფულიც არ აქვს და უნდა წასვლა და თავიანთი პრობლემების მოგვარება და რა თქმა უნდა თუ ეს სახლი იქნება ჩვენთან სოფელში მისასალმებელია და ყველას ძალიან გაუხარდება. საზოგადოებრივი ცენტრის კონცეფცია სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს პროექტის ელექტრონული მმართველობის დანერგვა ადგილობრივ თვითმართველობებში ფარგლებში შეიქმნა, რომელიც ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. დღეისათვის საქართველოს მასშტაბით 17 საზოგადოებრივი ცენტრი მოქმედებს.